პრეზიდენტის სახელით სამეგრელო-ზემო სვანეთის გუბერნატორმა თენგიზ გუნავამ 87 წლის ლავრენტი გარდავას ღირსების ორდენი გადასცა. ლავრენტი გარდავა ზუგდიდის მუნიციპალიტეტში სპორტის განვითარებისა და მისი პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი წვლილისთვის დაჯილდოვდა. იგი რაიონის პირველობაზე ფეხბურთში მრავალგზის გამარჯვებულია. მან საქართველოს 25 სპორტის ოსტატი აღუზარდა. მისი უშუალო ჩართულობით სპორტის სხვადასხვა სახეობის განვითარების ხელშეწყობა მოხდა. მის მიერ გაწეული ღვაწლის დაფასებისთვის ლავრენტი გარდავამ პრეზიდენტს დღეს მადლობა გადაუხადა. მე მადლობას ვუხდი ჩემი მის შეფასების გულის. დიდი მადლობა და დიდი მადლობა. ძალიან დიდი მეუღლის სპორტის განვითარებისთვის ზუგდიდში, განსაკუთრებით იცით თქვენ რომ მის სახელობის არის სტადიონი ცაიში. სხვადასხვა სახეობებში მას ძალიან ბევრი წვლილი მიუძღვის. ეს არის ძლევოსნობა, ფეხბურთი, ფრენბურთი, ველობურთი მაშინ განვითარებაში და ეხლაც ის ჩართულია, მადლობა უთხარით ამ ღირსეული ზარსულისთვის. ერთმას სიკეთე და წარმატება და ჯანმრთელობა მისცეს. ლავრენტი გარდავა 87 წლის ასაკშიც აქტიურად მოღვაწეობს სპორტის სფეროში. მისი თქმით, კარგი იქნება თუ მისი სახელობის საფეხბურთო მოედანი ცაიში ფუნქციონირებას განაახლებს და მომავალი თაობების სპორტულ აღზრდას მოემსახურება.